მოგესალმებით ყველას. ჩვენი დღევანდელი შეკრება, იცით ყველამ, სტუმრად ყავს თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტები, მათ შორის ერთი უკვე ბაკურც უცხაშვილი აღარ არის სტუდენტი, დამთავრებული აქვს უკვე. შევეცადეთ, რომ ცოტა მრავალფეროვნება ყოფილიყო, სხვადასხვა კურსელები არიან. შოთა ელყანიშვილი, ნიკა სალია, ლევანა ფაქიძე, თამარ გაგნიძე არიან ჩვენი სტუმრები. გაგვცემენ ყველანაირ შეკითხვებზე პასუხს. აქ მთავარია, მოკლედ, თქვენ გქონდეთ ინფორმაცია სხვადასხვა უნივერსიტეტებზე, რომ შეძლოთ მაქსიმალურად თქვენთვის ყველაზე უფრო მიზანშეწონილი უნივერსიტეტის ამორჩევა. ასე რომ, თუ რამე შეკითხვები გაქვთ, დასვით და მიიღებთ პასუხებს ამ შეკითხვებზე. ვისგან დავიწყოთ? ვინ დაიწყებს? გამოთქვითაბა სურვილი. რამე წინასწარ დადგმული სცენარი არ გვაქვს, მოკლედ მიდის, მიმდინარეობა ისეთია, სპონტანური და ძალიან ბუნებრივი, ასე რომ იმედია, რომ საინტერესოც გამოვა. თუ შეიძლება ჩემი აზრი რომ შემოგთავაზოთ? გიახისმენლო. შეიძლება ვინმეს უკვე წინასწარ კონდეს რაიმე კითხვა გამზადებული, ისეთი, რომლიდანაც შეიძლება მე ავაგოთ თემა და პირიქით უფრო კითხვიდან გამოვიდეთ უფრო საინტერესოდ, ვიდრე ჩვენ დავიწყოთ რაღაცის მოყოლა და თუნდაც ის კითხვა დაიკარგოს, ჩემი ვარაუდით. კი ბატონო, თუ ვინმეს აქვს, მართლაც ძალიან კარგი იქნება თუ დასვამს შეკითხვას. თუ არა, მაინც ჩვენი გამოცდილებიდან ვიცით დაახლოებით ბავშვებს რეები აინტერესებთ. მოკლედ, არის მნიშვნელოვანი ესეთი მომენტები. უნდა იცოდნენ, თქვათ, აი მათთვის რამდენად რთულია უნივერსიტეტში ჩაბარება, რამდენად რთულია მერე უნივერსიტეტში სწავლა, თქვათ, მერე რა პერსპექტივებია დამთავრების შემდეგ, თვითონ უშუალოდ უნივერსიტეტში, აი სასწავლო პროცესის შესახებ დაახლოებით მაინც რა არჩევანია, ვთქვათ, ფაკულტეტებში. ბექა ჭელიძე შემოგვერთდა. სალამშვიდობის ბექა. რა არჩევანია ფაკულტეტებში, მერე იქ დაახლოებით რა საგნები ისწავლება და ასე შემდეგ. და ისე თვითონ სტუდენტურ ცხოვრებაზეც, რამდენად დატვირთულია ეს ყველაფერი და რამდენად რჩება სტუდენტს იმის დრო, რომ გარდა სწავლისა კიდევ რაღაცა პირად ცხოვრებასაც მიხედოს, აი რაღაცა ამ თემებზე რო ვისაუბროთ. ხო, მე შემიძლია იგონია, რომ ჯერ ჯობია ჩვენ იმათმა სტუდენტებმა დაიწყონ, იმიტომ რომ მაინც მოსწავლეებს მერე გზადაგზა გაუჩნდებათ. ლევან, შეხვდა თუ თამარს მივცეთ როგორც მანდილოსანს პირველი სიტყვა, როგორც გინდათ, როგორც თქვენ გინდათ და ისე იმას ვქნათ, ეს ამირანის თქმის არ იყოს, არის ყოველად ესე წინასწარ არ სცენარია დაწერილი არაფერი, ესე უფრო ჯობია, მე მგონი, ძალიან შინაურულ გარემოში ყველა. მე ესე ხშირად მიყვარს ხოლმე თქვა, ჩვენ ერთი გუნდი ვართ, მზიურელები ვართ და ძალიან თბილ და შინაურულ გარემოში ვისაუბროთ, რაც ბავშვებო, რაც შეკითხვა დაგებადება და არ მოგერიდოთ და რამდენადაც შეძლებენ ყველაფერს გიპასუხებენ სტუდენტები. კარგი, დავიწყოთ მაშინ. კი ბატონო, მოკლედ, მე შემიძლია თამარს დავუთმო, ან შემიძლია გავუჭრა ლენტა და დავუწყო საუბარი. კი ბატონო, გისმენთ, დაიწყოთ. კარგით, მაშინ პირველ რიგში აბიტურიენტობის პერიოდიდან დავიწყებ რა, იმიტომ რომ ნუ ალბათ ეტაპობრივად მიყვეთ ყველაფერს ჯობია და ეხლანდილი, ანუ მიმდინარე სიტუაციიდან რომ ვისაუბროთ,
როცა უნარები ამოიღეს, მოკლედ ეროვნული გამოცდებიდან, ანუ მათემატიკაზე კეთდება ძალიან დიდი აქცენტი და ანუ ყველანი უნდა იყოს მზად პირველ რიგში იმისთვის აუცილებლად, რომ მათემატიკაში ანუ მხოლოდ მე-12 კლასის იმედზე არიყოთ, ანუ წინა პირობა უნდა გქონდეთ შექმნილი გარკვეული აუცილებლად. რა თქმა უნდა და ანუ კონკურენცია დიდი არის და განსაკუთრებით ანუ მათემატიკა არის ბეგაცილებით პრიორიტეტული ვიდრე ქართული და ინგლისური, ანუ წონა საკმაოდ დიდი მოდის ამაზე და მაგრამ აქვე ანუ ეგ მაგით იმედები არ უნდა გადაიწუროთ. ხო, ის თქმა მინდო და შეიძლება გქონდეთ გაგონილი, რომ აი პროგრამირებას განსაკუთრებული მათემატიკა არ ჭირდება და ასე შემდეგ, თუ გსურთ თავისუფალში მაქსის ფაკულტეტზე კონკრეტულად, ეგ არ ვრცელდება. ანუ მათემატიკა იგივე ჩაბარების შემდეგაც ისეთივე განუყოფელი ნაწილი იქნება თქვენი სტუდენტური ცხოვრების, როგორიც პროგრამირება. არ გიგონოთ, რომ გამიჯნული არის ერთმანეთისგან, ვერ აირიდებს თავიდან. ხო, თუმცა თუ თქვათ სასკოლო მათემატიკაში რაც ეროვნული გამოცდილების არის, არ არის საკმარისი ის გამოცდილება რაც გაქვთ, არ არის სავალდებულო რომ აუცილებლად მოხდეთ მაინც და მაინც მაქსის ფაკულტეტზე, გაქვთ იმის საშუალება რომ რომელიმე თავისუფალი უნივერსიტეტის ფაკულტეტზე მოხდეთ, კარგი ვარიანტი იქნებოდა ან კომპიუტერული ინჟინერია, ან ბიზნეს ადმინისტრირება, ამ ორიდან ყველაზე მარტივი არის შემდეგ ანუ მაქსზე გადმოსვლა პირველი სემესტრის შემდეგ, ანუ ყოველგვარი პრობლემის გარეშე შეგიძლიათ ეს მოაგვაროთ. ნუ მაგაზე მე ცალკე დეტალები არის, მოკლედ მაგას არ ჩაუღრმავდები, ეს უშუალოდ უკვე პირველი კურსის დროს უნდა გაარკვიოთ დეტალები. ხო, ძალიან კარგი რჩევა რაც შემიძლია მოგცეთ არის რომ იყოლიეთ ვიღაც უფროს კურსელი, ერთი წლით უფროსი მაინც, ვისაც აქვს თქვენამდე დაგროვილი გამოცდილება, ვისაც შეეკითხებით საგნებში რა მიდგომები არის საჭირო, როგორ უნდა მოიქცეთ, რა საგნები აირჩიოთ და ასე შემდეგ რა. ანუ თქვენს ინდივიდუალურ გადაწყვეტილებებზე ბევრი იქნება დამოკიდებული საუნივერსიტეტო აი 4 წლის მანძილზე რა. და ანუ კარგი იქნება თუ ვიღაც გამოცდილი, ვისაც ვთქვათ ფეხი წამოუკრავს ან რაღაც კარგი გადაწყვეტილება გამოსვლია, რამე რჩევას მოგცემთ და აი რჩევას მიყვებით, ხო? ეს არის მნიშვნელოვანი და ხო, ანუ აი ზუსტად ესეთი პიროვნებებისგან უნდა გაარკვიოთ, თუნდაც ის მაქსზე ვერ მოხვედრის შემთხვევაში თავისუფალი უნივერსიტეტის სხვა ფაკულტეტიდან როგორ უნდა გადახვიდეთ კონკრეტულად მაქსზე. და რა შემიძლია ეხლა თქვათ ამ ჩაბარების მომენტს რომ დავამატო. აუ თუ უნივერსიტეტში მე დავამატებ რაღაცებს თუ იცით როგორ არის, ანუ მიუხედავთ იმისა, რომ მათემატიკას დიდი სკალირება აქვს, ახლა ბევრი ალბათ რა თქმა უნდა დაინტერესებული ხართ იმაშიც, რომ 100%-იანი გრანტები აიღოთ. მაგ მხრივ ბევრი უფრო აი ხა როგორც ლევანმა თქვა მაგალითად, მათემატიკას მიაქციეს ყურადღება ბევრმა და ქართული ასე ვთქვათ გვერდზე გადადეს. ანუ ინგლისურს ახლა უცხოენას იცით როგორ არის, რა თქმა უნდა რაღაც ნორმალურად უნდა დაწერო და რაღაცა, მაგრამ ქართულს და მათემატიკას მითუმეტეს ქართულს ახლა ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ ზოგადად გრანტის მხრივ. და მაგიტომ მინდა იცოდეთ, რომ ქართულს მიაქციეთ ძალიან დიდი ყურადღება, იმიტომ რომ გრანტის მხრივ ქართული ანუ უფრო მეტად დაგეხმარება თვითონ მათემატიკა. და ჩაბარების მხრივ რა თქმა უნდა მათემატიკა უფრო დაგეხმარება თვითონ ქართული. ანუ ფაქტობრივად სამსაგან აბარებთ მარტო, ეხა თუ დამატებით არაიღებთ არაფერს და ის დამატებითიც თქვენ მე მგონი არაფერში გამოგადგებათ, იმიტომ რომ გრანტაზეც არაფერს წვეთს და მე ხა ყოფილან ჩემგარშემო ადამიანები ეხა პირადი გამოცდილებით გეუბნებით, რომელმაც გადაწყვიტეს რომ ზედმეტი საგნები ჩაებარებინათ იმის გამო რომ ეგონათ რომ რაღაც გრანტაზე ზედმეტ რაღაცას დაამატებდა ასე თქვა და წინ წაიგდნენ საქმეს, თუმცა ეგ შეცდომა დაუშვეს პირდაპირ ვიტყვი და არასწორად გადაანაწილეს დრო რა, ანუ რაც სიტყვაზე ზედმეტ საგანს მოახმარეს, ის შეძლოთ მოეხმარებინათ ქართულზე ან მათემატიკაზე. ამიტომ ამ ორ რაღაცაზე გაამახვილეთ ყურადღება ჩაბარების მომენტში. რაც შეეხება აბიტურიენტობას, რაღაც ძალიან ისეთი წარმოდგენებია ხოლმე, ხუმრობებიც ისაა, რომ აი აბიტურიენტობა მარტივია და მე სტუდენტობას რა უჭირსო და მეც ეგრე მეკონა, მე მგონი ყველა ეგრე მეკონა, მაგრამ სინამდვილეში რაღაც საერთოდ სხვა ნაბიჯი არა.
და იმისიც არ გეშინოდეთ, რომ სიტყვაზე რაღაცა ძალიან რთული რაღაც დამხდება და აი ვერ გავიგებ და აი რაღაცა მათემატიკაშიც მწერვალებს იპყრობენ და ასე და ისე და ნუ არის ბევრი ზოგს რომ რაღაც მათემატიკა შედარებით უჭირს, მაგრამ მაინც უნდა მაქსი, მაინც უნდა ტექნიკური, მაინც რაღაც აქეთ ხარის მოდის. ამიტომ აგის ხრივა შეგეშინეთ, თავარია მონდომება. და ახლა წინასწარ რაღაცის ცოდნა საერთოდ არ განსაზღვრავს იმას მომავალში რა შეგიძლიათ. და მით უმეტეს ჩათვალეთ, რომ ყველაფერს იწყებთ ნულიდან, რა უნივერსიტეტი არის თქვენი ცხოვრების საერთოდ ახალი საფეხური და მაგ საფეხურზე იწყებთ, აი როგორ სკოლაში შედიხართ და რაღაც კითხვას იწყებთ, დაახლოებით ეგრე, ოღონდ კითხვა უკვე იცით. და ეგ გასწავლიან დამატებით რაღაცებს. Ну, студентомасе თუგინად გავაგრძელებ, თუგინას სხვა მილაპარაკოს, რა ვიცი, ბევრი ვარ თაკ და მობილობაზე დავამატებ, იმიტომ რომ მე ვარ მასე გადასული, თავიდან ჩავაბარე ინჟინერიაზე და მე პირველი სემესტრში გადავედი მაქსზე, ამიტომაც ხო, სწორად თქვა ლევანმა, რომ არ არის რაღაც საშიში, თან ეხა მზიურში ხარ პროგრამირების გამოცდილება ყველას გაქვთ, პირველი საგანი საკმაოდ ისეთია, რომ არც არ უნდა გაგიჭirdეთ, ანუ ესეთ სიტუაციაა, რომ თქვენ თუ თქვათ მოდი ინჟინერის მაგალს განვიხილოთ, რომ როგორც წესი ესე არის ხოლმე გადანაწილებული, რომ თუ მაქსზე ვერ მოხვდით, ან არ მოხვდით, მაგრამ მე მოგინდათ გადასვლა, არიან ხოლმე რომ ინჟინერიაზე არიან. დაახლოებით იგივე პროცესია სხვაგან, მაგრამ ეს უფრო მჭიდრო კავშირი, ამიტომაც ამაზე უფრო ცოტათი ღმერთშავა. იმიტომ რომ ზოგადად მეც შეიძლება დაგჭირდეთ და საინტერესო იქნება. ესე იგი რა ხდება, როცა ჩააბარებთ ინჟინერიაზე, თქვენ და მაქსელებს გექნება ზუსტად ერთნაირი ცხრილი. განსხვავება იქნება ერთ საგანში. თქვენ გაივლით კალკულუს, ისინი გაივლიან ერთ პროგრამირების საგანს. შესაბამისად, დანარჩენი საგანები ყველაფერი თანაბრად გექნებათ, ყველაფერს გაივლით ჩვეულებრივად, დამატებით თქვენ აიღებთ იმ პროგრამირების საგანს და წარმატების ჩაბარების შემთხვევაში პლუს აკადემიური მოწვევას მოგქონდეთ კარგი რომ მოტივაცია დაინახოთ თქვენგან, რომ თქვენ ნამდვილად გინდათ სწავლა, დამკვირვების დანახვის შემთხვევაში გადაგიყვანენ უპრობლემოდ თან ისე რომ არაფერი ბიუროკრატიული ან იურიდიული რამე არ გაფუჭდება, ხო? ანუ გადახოთ შემდეგ. ჩვეულებრივ მეორე სემესტრზე უკვე გაფორმდებით როგორც მაქსის მოსწავლე, გააგრძელებთ ზუსტად მაქსის ხრით და დაჟე გეტყვით, რომ მესამე სემესტრი უფრო მარტივიც კი გექნებათ, იმიტომ რომ ისინი წეგა თქვენ რომ ერთ საგანი პირველ სემესტრში გაიარეთ, იმათ მოუწოდოთ მესამე კურსზე გავლა, მესამე სემესტრში ბოდიში. და შესაძლოა თქვენ ერთ საგანი უკვე მოლეული გექნება და შეგეძლოთ რომ დრო უფრო მეტად გადაანაწილოთ სხვა საგნებზე. შესაბამისად ამაზე არ შეგეშინდეთ, ცხადია ჯობია პირდაპირ მაქსზე მოხვდეთ, თუ ეს წყალებს ზედმეტ სანერულო არ გექნებათ, მაგრამ თუ მოხვდებით, არ გაგჭირდებათ მზიურველები ხართ და ჩვენ ვიცით და დაწუნებული ვართ, რომ არ გაგიჭირდებათ იმ საგნის კარგად ჩაბარება. შესაბამისად მაგ შემთხვევაში თუ რაღაც ბედმა არ გაგიღიმათ აბიტურიენტობის სიტუაციაში, კიდევ გაქვთ შანსი რომ გადახვიდეთ. იგივე ხდება, ვთქვათ, ფიზიკიდანაც უბრალოდ ის დამატებთ ეს კალკულუს 1 უფრო კარგი და წანამატია, როცა ინჟინერიიდან გადადიხართ. ამიტომაც გირჩევდით მე რომ თქვათ, პირველი თუ მაქსზე გინდათ ცხადია ჩაბარება, პირველი იყოს მაქსი და მეორე იყოს ინჟინერია. მე ასე გირჩევდით, იმიტომ რომ მე მარტივად გადავხვალ. ეს შეეხება და იმას მობილობას. ხო და მაგასთან დამატებით, ეს მესამე ჩაწერეთ შენობის სისტემების ინჟინერია. ანუ ეს ფაკულტეტი წელს დამატეს, მაგრამ რეალურად როგორც შევთან თქვა, ინჟინერიას რო ჩაწერთ მეორეს უფრო მარტივია შენობის სისტემების ინჟინერიიდანაც მაქსზე გადასვლა, ვიდრე სიტყვაზე მესამე ბიზნესი დაწეროთ. ეხლა რო გითხრათ, რომ ბიზნესი რაღაც გაგიჭirdებათ ბიზნესინანა, მაგიტომ არ დაწეროთ მესამე, თქო არა, მაგრამ შენობის სისტემების შედარებით სხვა საგნებს კი გადიან, მაგრამ რეალურად როგორც ინჟინერია, ისე არის დაკავშირებული მეცნიერებებთან. ამიტომ ბევრად უფრო მარტივი იქნება ვიდრე სიტყვაზე ბიზნესიდან გადასვლა და შეიძლება ზუსტად რო გითხრათ კურიკულუმი არ ვიცი მაგათი, მაგრამ შესაძლოა აი როგორც კალკულუსზე თქვა, შოთამ ისევე იყოს რაღაც საგანი, რომელიც შემდეგ წინ წაგიგდებთ საქმეს. ეხლა შეიძლება ყველა არც არის გარკვეული აი მაგ სიტუაციაში რამდენი საგანი ისწავლება, კრედიტები, აი როგორ არის ეს სისტემა აგებული. აი და რას ნიშნავს დამატებითი საგნის აღება? აი იქნებ ეგა უხსნათ რა. იცით როგორ არის, ესე იგი, გეტყვით, კრედიტები ყველასაგანს თავისთავად სხვადასხვა, კრედიტები ერთგვარი შეფასების, აი როგორც ABC თქვა ფასებენ, მაგრამ ყველას აქვს თავისი წონა. და სირთულის მიხედვით მე ესე ვიტყვი, ყველასაგან თავისი წონა აქვს, იმ დროის მიხედვით რაც უნდა დაახარჯო ამ საგანს.
ყველა მარს მეცნიერებებზე და ინჟინერებზე განსხვავებულია სიმართლეობით ხართ და ყველაფერს ნახავთ საიტზე, კურიკულუმი დევს ყველა სემესტრის აბსოლუტურად, რომელსაგან რა სემესტრში გადიხარ, რომელი რამდენი კრედიტი აქვს მინიჭებული, სემესტრში რამდენი კრედიტს გადიხარ და ასე შემდეგ. ამიტომ შედით და ათვალიერეთ ყველაფერი, მონახეთ აბსოლუტურად ყველანაირი ინფორმაცია დევს საიტზე. და დამატებითაგანს რაც შეეხება, ეს არის მეთოდოლოგია, რომელიც არის მოკლედ კოდის წერა ჯავაზე. ამას გადის მეცნიერებები და ამას ინჟინერიაზე თუ სიტყვაზე ვინმე მოხვდებით, იღებთ, ანუ არაოფიციალურად გადიხართ მეთოდოლოგიას. წერც ჩვეულებრივად შუალედურებს, ფინალურებს, იღებთ ქულებს, უბრალოდ ეს არ გეწერებათ თქვენს ნიშნების ფურცელში. ეს უბრალოდ გჭირდებათ იმისთვის, რომ გადასვლა შეძლოთ. როგორც მეცნიერება გადის, ისევე გადიხართ თქვენ ყველანი ამ მეთოდოლოგიას და ქულების შეჯამების და GPA-ის შეჯამების შედეგად მერე იღებენ გადაწყვეტილებას გადახვალთ თუ არა. ეს არის სულ ერთი საგანია პირველივე სემესტრში, ასე რომ გირჩევთ, რომ თუ რაღაცა და ვერ მოხდით მაქსზე სიტყვაზე ინჟინერიაზე პირველივე სემესტრში ძალიან მარტივად გადახვიდეთ და რაღაც არ გადადოთ გვერდზე ეგ საქმე. იმიტომ რომ მე უფრო და უფრო რთულდება ბევრად. თუ შეიძლება რომ მეც დავამატებ, უფრო სწორად კი არ დავამატებ, აი შოთას ნასაუბრებიდან კარგად გამოვიდა რომ ამაზე გადავსულიყავი და დაახლოებით მოგიყვებით მოკლედ 4 წლის მანძილზე როგორი სტრუქტურა იქნება რა სწავლის და უფრო კარგად აი შოთამაც იგულისხმა რომ თქვენ ცხოვრება გაგიმარტივდება თუ უკვე მე-3 სემესტრშიო რა აი ამასაც ვეცდები რომ დაახლოებით აგიხსნათ მოკლედ როგორც სკოლაში არის რომ გაქვთ რაღაც კონკრეტული ცხრილი ხო ანუ თქვათ რაღაც მე-7 კლასელები იწყებენ უკვე ბუნების მეტყოლების სწავლას და ასე შემდეგ რა ეხლა ზუსტად არ მახსოვს რა რომელ კლასში რასაგან იწყება ანალოგიური პრინციპით ყოველ სემესტრში გადიხართ თქვენ ახალ-ახალ საგანს ხო და ეს ახალ-ახალი საგანი გულისხმობს იმას, რომ როგორ ანუ იმ ნახევარი წლის მანძილზე ისწავლით მხოლოდ აი ამ კონკრეტულ 5 ან 6 საგანს რა. და პირველი კურსი უმეტესწილად არის აი გაჯერებული ზოგადი საგნებით და ზოგად საგანში გულისხმება თქვენ მიუხედავად იმისა, რომ ჩაბარებული გაქვთ უხეშადრო ვთქვათ პროგრამისტობაზე ისწავლით რაღაც ლიტერატურას და ხელოვნებას, ისტორიას და ასე შემდეგ რა. და ამ დროს ჩააბაროთ ასევე კალკულუსი, რომელიც მათემატიკური საგანი არის და უკვე მეორე კურსზე გადასვლისას გქონდეთ მოშორებული, რაც მე ანუ მეორე კურსიდან უკვე გაცილებით მეტი არის პროგრამირების საგნები და ანუ ხედრითი წილი უკვე ზოგადი საგნების იკლებს და იკლებს, რაც უფრო მოკლედ ზემოთ მიდიხართ, მით უფრო და უფრო იკლებს და შესაბამისად აი ამ პროგრამირების საგნებისთვის მეტი დროის დათმობის საშუალება გექნებათ თუ გექნებათ თქვათ ის კალკულუსი, ანუ მათემატიკა მანამდე მოცილებული და ანუ ხშირად არის ეგეთი ხშირად გეძლევათ ეგეთი საშუალება, ხო? ანუ მეორე კურსზე უკვე გადიხართ 2 ან 3 ზოგად საგანს და მე-3 კურსიდან უკვე აი თითქმის აღარ არის ზოგადი საგნები გეძლევათ საშუალება რომ თქვენ რაც გაინტერესებთ კონკრეტულად ის საგანი აირჩიოთ და პროგრამირების ის მიმართულება ისწავლოთ. ცოტა შეზღუდულები ვართ ამ არჩევანში, რა თქმა უნდა, უნდა ითქვას ეგეც. თუმცა მოკლედ მაქსიმალურ, ანუ შეძლების დაგვარად თქვენი ინტერესის სფეროების მოცვას ალბათ მოახერხებთ. ამ და ანუ დაახლოებით ისეთ 4 წლის მანძილზე ესეთ განვითარებას უნდა ელოდით. პირველი კურსი ზოგადი საგნები, მეორე კურსი გაცლებით ნაკლები, მე-3-ში უკვე თითოეულობა. მაქსზე რამდენ იღებენ პირველ კურსზე, თუ იცით? 50 კაციანი მიღება არის. ანუ ეგრე იყო რამდენიმე წელია უკვე. 50 კაციანი მიღება არის, თუმცა შარშან გაზარდეს გადმოსული ხალხის რაოდენობა თუ აღწდები. ანუ შეზღუდული იყო 50 კაცი რომ იყო მიღებული პირველი სემესტრის შემდეგ, აი ეს პროგრამირების მეთოდოლოგიების გავლის შემდეგ ვისაც შეეძლო გადმოსვლა, რომ ყოფილიყო 50 კაცი, არჩევდნენ 10 საუკეთესო შედეგის მქონეს და მათ გადმოიყვანდნენ. შარშანიდან მოყოლებული უკვე
ვინც რაღაც კრიტერიუმს აკმაყოფილებს, თუ არ ვწდები, ვინც რაღაც კრიტერიუმს აკმაყოფილებს, უკვე რაოდენობრივად შეზღუდულები აღარ არიან. და ანუ საწყისი 50 კაცი არის, მაგრამ შეიძლება 70, 80 განმოვიდეს. ანუ ამ 50-ში ის გადმოსულები არ შედის. არა, არა. მე ვამბობ აი სუბთა ეროვნულების ქულებით. ეროვნულებით მიღებულები არის 40, მისაღები არის 50. დიახ, დიახ. და ძალიან იქნება იმას უკვე არ ზღუდავენ ესე. ხო, უკვე აღარ ზღუდავენ. მანამდე ეგეც შეზღუდული იყო. აი მე და შოთას ნაკაჩი გამოვდივართ რომ 60 კაცი ვართ. იმიტომ რომ 10 დაგვემატა პირველი სემესტრის მერე და თითქმის აღარ ხდება დამატება. ну 1-2-ის გამოკლება. დამატება არ ხდება და გამოკლება. ხო, გამოკლება ძალიან იშვიათ შემთხვევაში ხდება ხოლმე, აი იქნება ახლა მაღაზია ისაუბროს ვინმე, ეგეც საინტერესოა ბავშვებისთვის, რომ რამდენად სირთულეს შეეჯახებიან და რამდენად არის სტატისტიკა, ასე ვთქვათ, ძალიან არ მინდა ამ თემაზე საუბარი, მაგრამ მაინც რომელიც ვთქვათ რაღაც ბიზნესების გამო ვეღარ აგრძელებს. აი ეს უნდა იცოდნენ ბავშვებმა, რა სირთულეები ელოდებათ. მე შემიძლია ვისაუბრო. აუ დავიწყე, ანუ მაგას და სამსახურის თემას მივაბამსავით. მაგას მე ასე მგონია, მაგის ბრალი არის ძირითადად. ამ მგონია რომ ვინმე უჭირს რამის დამთავრება იქ, მაგრამ ანუ ახლა ჩემ კურსზე მაგალითად წელსთან შარშ დავამთავრე მე, ანუ ბოლო გამოშვება ვარ რა. დავამთავრე სულ 6-მა თუ 7-მა მაქსიმუმ გონი 2016-იანემა. შეიძლება ვინმე უფრო სემაც დავამთავრე ამ წელს, მაგრამ მე ჩემ კურსზე ვარ. და ძირითადად მე ანუ ისეთი არავინ ანუ რაღაც საგნები მეორე კურსზე ან მესამეზე ზოგს კი შეეტენაც და ვერ გააძლეს, მაგრამ ყველა შეეძლო მეორე კურსზეც და მესამე კურსზეც რომ ბოლომდე დაემთავრებია, ანუ სირთულეების გამო უფრო ნაკლებად იყო ის რომ მარტო 7-მა დავამთავრეთ, ვიდრე ის რომ სურვილი ქონდათ, რომ უფრო სურვილი არ ქონდათ მაინდამაინც რომ დაემთავრებიათ. იმიტომ რომ აი მეორე კურსიდან თუ არა მესამედან მაინც ჩემ სირგულები ვინც ვიყავით კურსზე, ყველა უკვე მუშაობდით. ანუ ხო ამბობენ რაღაც სტატისტიკებს ნახავდით ალბათ, რომ დაამთავრებ უნივერსიტეტი, ჩვენი კურს დამთავრებულების 100% მუშაობს. კურს დამთავრებულების კი არა, უკვე სანამ დაამთავრებ უნივერსიტეტს, ჩემ სირგულები მესამე კურსზე უკვე ყველა მუშაობდით. და როცა თან მუშაობდით და უნივერსიტეტით მაქსიმალურად გიწყოთ მაგისთვის, ხეს აი მესამე კურსიდან მაგალითად მე უკვე დილის საათებში ლექციები ერთი დღე მქონდა მხოლოდ. სულ მქონდა საღამოს, ანუ როცა მორჩები იმას სამუშაოს რომ მე მიხვიდე და ლექციას დაესწრო. ანუ ეგეც მორგებულია იმისთვის, რომ თან იმუშაო და თან ისწავლო. მუშაობას რაც შეეხება, ანუ მუშაობის მარტივად პონასაც შეიძლება, რაც შეეხება უნივერსიტეტი თავადაც ზრუნავს, რომ დაგაწყელიოს მუშაობა და კომპანიებშიც უკვე გავარდნილია სახელი, ასე რომ ვთქვათ, რომ კარგი კადრები მიდიან აქედან. და შესაბამისად თვითონ კომპანიები და HR-ები წერენ უნივერსიტეტის რაღაც განყოფილებას და ისინი მერე მეილებს აგზავნიან, ანუ შენს უნივერსიტეტის მეილზე მოდის ვაკანსიები პირდაპირ. შეგვიძლია პირობები და რაღაცა წაიკითხო იქ და გააგზავნო მერე. ამას გარდა პლუს ტარდება რაღაც job fair-ები ქვია, წელწადში ერთხელ არის თუ ორჯერ ზუსტად არ მახსოვს. უნივერსიტეტის ადრე იყო უფრო სწორად, ახლა ბოლო მგონი ონლაინ ჩატარდა, ახან დასწრება შეიძლება. და უნივერსიტეტის რაღაც გამოყოფილ ადგილას სხვადასხვა კომპანიების HR-ები და ისინი მოდიან, ერთ მაგიდას გამოყოფილი და შენ შეიძლება მიხვიდე, გაეცნო მათ მათი კომპანია რასაკეთებს, რა თანამდებობები აქვს ახლა, რა შემოთავაზებები აქვს, რაზე შეიძლება მიხვიდე და ასე შემდეგ. და მაგიდანაც ბევრი წასულა ამა თუ კომპანიაში. მაგას გარდა კიდე საქართველოს ბანკ ძირითადად ახლა 2 წლის წინ დაიწყო, მგონი საქართველოს ბანკმა რაღაც პროექტი არის ლიდერატორი ქვია,
რომელიც რაღაცამდენ ადამიანს მეორე კურსიდან და მესამე კურსიდან მიიყავთ და ჯერ ამზადებენ და მე სამსახურს აწყებიებენ და არა მარტო თავისუფალი უნივერსიტეტიდან არის სხვა უნივერსიტეტებიდანაც არის, მაგრამ ნახევარზე მეტი ჩემი კურსელები იყვნენ პირველ ნაკაჩი ლიტერატურის და შემდეგაც ასე გრძელდება ჩემი, ანუ დიდი ნაწილი არის იმისი საქართველოს თავისუფალი უნივერსიტეტის. ეს საქართველოს შეეხება და კიდე ამას გარდა არის უცხოეთში გაგზელების პერსპექტივა სამსახურის, რაც არანაკლები მნიშვნელოვანია მგონი თქვენგან და რასაც უყურებ ახლა მგონია ვინმე არ წავიდეს უცხოეთში სამუშაოდ და ეგეც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში უკვე 3-4 წელია უკვე ალბათ თავისუფალი უნივერსიტეტი უცხოეთშიც ცნობილი უნივერსიტეტია იმისთვის რა, უცხო დიდ უცხოურ კომპანიებში Google-ზე ვამბობ, Microsoft-ზე და ასე შემდეგ. ან ბოლო ორ წელიწადში დაემატა Amazon-ით. Amazon-შიც ბევრი მიყავთ კენა. ანუ აქედან საქართველოდან ვიზიტს გამიგია, რომ წასულა ამ დიდ კომპანიებში, ამ Microsoft-ი, Amazon-ი, Apple-ი და ამებში. არ ვიცი, ერთეულები თუ იქნებიან ისეთები, ვინც თავისუფალში არ იყვნენ და ისე წავიდნენ. ძირითადად ნაწილი ვიცი მხოლოდ თავისუფალიდან. და ანუ უკვე ისიც არის ალუმნი ქვია, ანუ როგორ თქვა, უკვე როცა იცი რომ შენთან მუშაობენ, შენს აი Google-ზე ვიყო, მაგალითად Google-ში მუშაობს რამდენიმე ადამიანი, რომელსაც დამთავრებული აქვს თავისუფალი, იმათ პროფილებზე რომ გადადიხ, აი LinkedIn-ის მაგალითი რო თქვა, აი LinkedIn-ზე რომ გადახვიდე ისეთი ადამიანის პროფილზე, რომელსაც თავისუფალი უნივერსიტეტი დამთავრებული, იმას გვერდით, იმის გვერდით არის ჩამოგზელებული, ვინ არის მასთან ახლოს რა უნივერსიტეტით და რაღაცებით, ანუ მე რამდენიმე ჩემს ნაცნობს მიაგნეს მაგით, რო ისეთის ახლობელ ისეთ უნივერსიტეტ თავისუფალში იყო და იმას იცნობდა, ვინც Google-ში უკვე აიყვანეს. ანუ რეკრუტერმა პირდაპირ მიწერა LinkedIn-ზე, ხوارიტებოდი დაინტერესებული, რომ ჩვენთან გამოგეგზავნათ ვაკანსია. ანუ თვითონ არაფერი გაუგზავნიათ, პირდაპირ მიწერეს. და მაგას გარდა კიდევ აი ორი წელია, უკვე წელიწად ნახევარია Google-დან დაბრუნდა ერთ ლეკვეიშვილი არ გიორგი, ზიურის დამთავრებული აქვს, ზიურის ეს არის კურსი დამთავრებული და Google-ში მუშაობდა რავი ერთი 10 წელი მგონი, ცოტა ნაკლები და იმან მასეთ რაღაცებზე ბევრი რამე იცის, რასაც გინდა კითხავდა, რავი გიპასუხებს და შეუძლია რეკომენდაციას გაგიწიოს და გიჩიოს სას შეგიძლია წახვიდე. და მისი გამოცდილებაც ასე თუ ისე გონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, თუ მასთან გეკნევა შეხება და გეკნევათ, იმიტომ რომ უკვე 3-4 საგან სასწავლის თავისუფალ უნივერსიტეტში. და აი რა ხო თუ გათიშავ მიკროფონს. კი კი, ახლა ახლა. იმიტომ რომ აი ნახე, ახლა მე მინდა ისევ დაუბრუნდეთ უნივერსიტეტს და თითქოს წინააღმდეგობაში არა, ესე იგი ცდილობს თავისუფალი უნივერსიტეტი რომ დაასაქმოს თავისი და ამ დროს როგორც შენ თქვი, ამის გამო შეიძლება გაირიცხოს. ესე რამდენად ჯდება ახლა მის მიზანში ეს რომ გაირიცხოს სტუდენტი დაკარგოს? გაირიცხოს, მე გარიცხულების შესახებ ანუ მე უფრო იმაზე ვამბობდი, ვინც ვერამთავრებს უნივერსიტეტს, ანუ ვერამთავრებს რა, მაგას ვამბობ. ხო, ვერამთავრებს, ანუ მაგაში ვერ ხედავენ პრობლემას თვითონ ისინი, ვინც ვერამთავრებს. იმიტომ რომ წელიწადში მხოლოდ იმისას იხდი, რაც საგნები გაქვს დარჩენილი, ანუ რაღაც ერთ საგანს თუ გაქვს დარჩენილი, იმის კრედიტების შესაბამის ფულს იხდი და მაგის სამაგეროდ რაღაც ისინი იხსნება რა, მაგალითად ჯარში არ მიყავხარ მაგის გამო. და მაგი და ისიც არავის, ანუ როცა მუშაობ და დაწყებული და მუშაობა დიპლომზე უფრო მეტად იმას აქცევენ, შეიძლება უფრო მეტად არა, მაგრამ ნამუშევარი როგორც ახალ სამსახურში დიპლომის გარშე გადასვლა შეიძლება მაინც, ანუ დიპლომი რო არ გქონდეს მაინც მიიღებენ სხვა სამსახურში, იმიტომ რომ უკვე გაქვს გამოცდილება და მიზანს ვერ ხვდები, ან რატო უნდა დაამთავრო, ანუ უბრალოდ არ უნდა თო დაამთავრო, თორე რავი დაიწყებოდნენ არაფერი. შეიძლება ჩვენ ისიც თქვათ რომ აი მაგალითად ეხა იმიტომ კი არა რომ ზიური ჩვენია და ტრაბახო ერთი ორი წელი ან მეტი ვინმე თუ უსწავლია ამ ზიურში, იმას შეუძლია სულ არ ჩააბაროს უნივერსიტეტში და რასაც შენ ამბობ იგზა გაიაროს, მაგრამ ეხა პარადოქსამდე მივდივართ ხო, მაშინ საუნივერსიტეტო განათლება არ ყოფილა საჭირო, აი რა ვიცი.
ხო, განათლება, განათლებას მეც ანუ დიპლომი რო არ არის საჭირო, ის მესმის, მაგრამ თვითონ საუნივერსიტეტო განათლება იყო რაღაცებს იძენა რა შენა. რა ვიცი, ხები, არ ვიცი. კი, ანუ ჩვენ ჩვენ ციმაში მეც თავიდანვე ისევ სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი იმისთვის, რომ ანუ ჩვენს რა ქვია სფეროში პროგრამირებაში შენიტაც ძალიან ბევრი რამე სწავლა შეგიძლია, არა უცნობელი რაღაც ლექციებზე იარო და ეკრა, მაგრამ ის რა ქვია ხალხი, რომელიც შემოკრებილია შენ სიუბლი მაგათთან ერთად მოგიწევს დიდი ალბათობით მომავალში მუშაობა სხვა კომპანიაში მუშაობს ის და მაგასთან გეკეთება შეხება და ანუ უბრალოდ მაგ კომუნიტის შემოკრება უფრო მნიშვნელოვანი გონია რომ გაიცნო ვინ არიან შენ კოლეგები მიიქნებიან მომავალში ვიდრე მარტო შეგიძლია დაჟე და ისწავლო მაგრამ ეგ გონია რომ ეგ არის ძირითადი ნაწილი რა მე მაგალითად მაგის გამო მიიღებდა მხოლოდ ჩაბარება თავისუფალ უნივერსიტეტში რომ ახლა ვიცი რომ რაღაც კომპანიაში რომ ვიმუშაო ძალიან ბევრი სხვა კომპანიაში ან თანამშრომლობა რომელთანაც დაბჭირდება ჩემი ნაცნობი იქნება და ან კიდე ვეტყვი და მე თუ სამსახური არ მექნება ან რაიმე ეგეთი მაგათთან ერთად შემეძლება გაგზელება ამის ხო თან ბატონო გიახე გონი თავისუფალზე და ზოგადად უნივერსიტეტის ბჭყალებში პრობლემაა ზოგადად პროგრამირების უნივერსიტეტი როცა პროგრამირება გადაწყვეტს რომ უნივერსიტეტი გადაწყვეტს რომ პროგრამირება ასწავლოს ეგ პრობლემა მაშინაც დადგება იმიტომ რომ ეგ ისეთი ზარდი სფეროა რომ შეიძლება შეიძლება ისწავლო ანუ კონკრეტულად თავისუფალ უნივერსიტეტის რამე პრობლემას ვერ ხედავ უბრალოდ თავისუფალ უნივერსიტეტი ყველაზე მეტ საშუალებას გაძლევს რომ იმუშაო და მაგიტო გამოდის ეგეთი რაღაც თორე ნებისმიერ უნივერსიტეტზე შეიძლება იგივე პრობლემა ფორმულირება მოვიფიქროთ შესაბამისად ფიქრობ რომ ეგ ასე ვთქვათ, პარადოქსი არ მოდის. შეიძლება ზოგადად მოდის და კითხვა დაუსვათ მაგაზე პროგრამირება უნივერსიტეტის თორემ, მაგრამ მაგაზე შემეძლოთ ბაკურმაც კარგი პასუხი დასწრო. კი ბატონო, გასაგებია, კი. მაგრამ გავაგრძელებ თემას, რომ ანუ იმ ხრივ რომ უნივერსიტეტში ეს და ანუ კი საუბრა ბაკურმა რომ ამდენ რაღაცაზე ანუ სულ საქმეები და ისიც გამოსაყოფია, რომ საქმეები ძალიან სხვადასხვა სფეროში. თქვათ, არის ანუ ჩვენი უნივერსიტეტი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ საკმაოდ სხვადასხვა სფეროს შევეხოთ, თქვათ, ისწავლება, თუმე მოინდომებს ვებ პროგრამირებას, ვებ პროგრამირება ისწავლება, თუმე მოინდომებს ხელოვნურ ინტელექტს ისწავლება, მანქანური სწავლებაც რო გადახედოთ, თქვათ, ქართულ უნივერსიტეტებში ჯერ არ შემჩნევია, რომ მაგალითად მანქანური სწავლები სამისაგანი ყოფილიყო, ჩვენთან მანქანური სწავლება ცალკე არის მანქანური ხედვა, რომელიც მანქანური სწავლების გადატანა უკვე ფოტოებს და ვიდეომასალის დამუშავებაზე და ესა ბუნებრივი ენის დამუშავებაზე, ანუ ჩვენი უნივერსიტეტი გვთავაზობს სამ საგანს მანქანურ სწავლებას და მეც მაგათად პირადად მუშაობ მანქანურ სწავლებაზე, რაც მეტწილა იმანაც განაპირობა, რომ უნივერსიტეტში ვისწავლე ეგ საგნები. ასევე ძალიან კითხვა ლევანო რაღაც საგნებზე ჭირს, ეგ პატარა პრობლემა არის, მაგრამ იმდენად ბევრი კარგი საგანი ისწავლება და თან ახალ-ახალი ლექტორები მოდის, თქვათ იგივე გიორგი, რაც ბაკურმა ახსენა, კიდევ ახალ კურსდამთავრებით შემოდიან და ბევრი დიდი გეგმები აქვს უნივერსიტეტს. რაც გონია რომ ახალ-ახალი საგანი ემატება, ვთქვათ, თითქოს წინა წელთან განსხვავდება ორი ახალი საგანი დაემატა და ასე სულ ვითარდება და თან საინტერესოა ის რომ ის საგნები გვაძლევს იმის საშუალებას რომ უნივერსიტეტის და აკადემიის აზრი რაც არის რომ მაქსიმალურად ბევრ თემას შეგვახოს, რომ მე ჩვენ თვითონ გადავწყვეტ რომელ თემაში გვინდა ჩვენი საკუთარი თავის რეალიზაცია, მაგას 100% ასრულებს, იმიტომ რომ გაძლევს საშუალებას ისწავლო ვთქვათ უფრო სიღრმეებში და hardware-თან შეხებათ სხვაკ რაღაც ხრივ თქვათ არის ვებ პროგრამირება, არის მანქანური სწავლება, ძალიან ბევრი ქვედეტალია და შესაძლოა და მე ისგანს და არ მაქრო რამე კონკრეტული კარიერა თავსმენელზე დამთავრებს მე კარიერას რო ვერ გავყვე. ცხადი ახლა არის კარიერა რომელსაც უფრო მაღალი ხარისხის განათლებას მოითხოვს, მაგრამ ამ შემთხვევაში გვზნობ რო თავსმენელზე მაგის აბსოლუტურად ხარდაჭერას გვაძლევს. თუ შეიძლება შოთას თემას გავაგრძელებ, იმიტომ რომ რამდენიმე რაღაც ანუ მინდა დავამატო და ან ცოტა უფრო ხაზი გავუსვა. ამ შემთხვევაში არის ესეთი სიტუაცია, რომ აი რასაც თუნდაც ბაკური ამბობს, რომ კურს ამთავრებულები საქმდებიან საზღვარგარეთ და მოკლედ დიდი პერსპექტივის მქონე ხალხი არის, ანუ უნივერსიტეტის დიდგეგმებზე მეტად რაც შოთამ თქვა უფრო არის რომ აი ეს ხალხი ვისაც თავის დროზე 2015-16 თუნდაც 17-ში დაუმთავრებიათ ეს უნივერსიტეტი და წლებია უკვე გამოცდილება აქვს დაგროვილი,
ხო აქვს ის და გაუჩნდათ ის სურვილი და ენთუზიაზმი, რომ აი ეს თავისი ცოდნა რაც უნივერსიტეტში დაუგროვდათ და შემდეგ ის განსხვავება რაც რეალურ ცხოვრებაში ნამდვილ სამუშაოზე შეხვდათ, ხო? აი ეს განსხვავებაში დაჭერილი ცოდნა რა. უნდათ რომ ისევ დააბრუნონ უნივერსიტეტში და შეესთავაზონ ეხლა მაგალითად ჩვენ რა, ახლებს აი როგორც ვთქვა ლეკოიშულზე იყო საუბარი და მაგალითად ამჟამად 2016 წელს კურს დამთავრებული ყავს მიმდინარე საგნის ერთ-ერთ ლექტორად, ხო? და ანუ ამით იმის თქმა მინდა რომ უნივერსიტეტზე მეტად საზოგადოება ანუ ბრუნდება, ცდილობს რომ ეს თავისი ცოდნა დააბრუნოს, ანუ ახალ თაობაში ჩადოს რა და მიმდინარე მომენტისთვის თავისუფალ უნივერსიტეტზე უკეთესი ადგილი არ არის, სადაც ეს ცოდნა შეიძლება დააგროვო. უბრალოდ მიიტანო და დააბრუნო და რატომ? ისე მანდაც ბაკურის თანხმობაზე დავდივართ რა, რომ ის წრე რომელშიც ხარ, ხო, ჩვენს ნაკაჭიც ყველა 50 კაციდან 59 100%-იანი გრანტი ქონდა, ანუ მოკლედ უკვე სწავლას შეშეული ხალხის წრე იყრება, ხო? რომლებიც ამ მოტანილ ინფორმაციას ძალიან კარგად ამუშავებენ, ხო? და ანუ ეს წრე განაპირობებს იმას, რომ დიდი ალბათობით სანამ კონკურენტი არ გაუჩნდება თავისუფალ უნივერსიტეტს, ეს ხალხი ვთქვათ, ვინც ჩამოვა მცოდნის გაზიარებას ეცდება და ასე შემდეგ დაბრუნდება თავისუფალ უნივერსიტეტში, ხო? ანუ იქ მიაგნებს მაგ ხალხს, ვინც ამ მცოდნის მიმღებია. და ანუ თქვენ გეძლევათ მან ჩაბარებით საშუალება, რომ ერთ-ერთი მათგანი იყოთ უბრალოდ და ამავდროულად ის გარემო, ხო? ანუ რა თქმა უნდა შეგიძლია იმუშაო, კიდე ისწავლო დამოუკიდებლად, თუნდაც ახლა მე სადაც უმუშაობ, ანუ საუნივერსიტეტო განათლებასთან არაფერი კავშირი აქვს ჩვენთან, ვინც ანუ ჩვენს ზემოთ პროგრამისტები ვინც არიან, ხო? ანუ თავიანთი დამოუკიდებელი გამოცდილებით, მრავალწლიანი გამოცდილებით რა თქმა უნდა, არიან მისულები იმ დონეზე, რომ ეს თუნდაც უნივერსიტეტიდან გატანილი მათთან შედარებით მაინც ჯერ არაფერია, ხო? ხო და ანუ როგორ თქვა, მიუხედავად მაგისა, რომ შესაძლებელი არის ეგ, ის ხალხი, ვინც შენს გარშემო არის, გაცილებით დიდ მოტივაციას გაძლევს და გაცილებით კარგ სანაცნობო წრეს გიტოვებს, როცა 50 კაციდან აი 20-ს მაინც ისე იქნები, რომ გეცოდინება რას საქმიანობენ, მათ ეცოდინება ჩვენ რას საქმიანობ და ანუ თქვენი კარიერული წისვლის გაცვლა გამოცვლა და ну самомало гигმების ერთად დაალაგება შეგეძლებათ, ხო? და ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ უნივერსიტეტიდან და ჩემი აზრით ყველაზე დიდი ყველაზე კარგი ფაქტორი არის ეგ, რომ ეგეთ ხალხში ხალხთან გექნებათ კონტაქტი, ვისაც შეუძლიათ რომ თქვენსავით იაზრონ რა, ეგრე თქო. ხო, ერთ რაღაცას დავამატებ. ეხლა მე მაგალითად მესამსახურზე გავაგრძელებ ისევ, რა თუ შეიძლება. მე მაგალითად ვმუშაობ პირველი კურსიდან და რეალურად ის პრობლემა, რომ აი რაღაც სამსახურის გამო ვერ ამთავრებს ხალხი და რაღაც, ანუ ვერ დამთავრებაზე არ არის, უბრალოდ პრიორიტეტების გადანაწილებაზე უფრო რა, თორე ეხლა მე პირველი კურსიდან რომ დავიწყე სიტყვაზე მუშაობა, მე მაგალითად ისეთ უბრალოდ შემხვდა, რომ ყველანაირად მიწყობდა ხელს და სიტყვაზე, რომ ვეუბნები, რომ შემდეგ თვეში გამოცდები მაქვს, შეიძლება ის თვე საერთოდ გავენთავისუფლებინე და მოდიც რა, მიხედე გამოცდებს და მე დაბრუნდი. მაგრამ რაც შეეხება დასაწყისს, ანუ როგორ მივედი ისე პირველივე კურსზე, რომ დავიწყე მუშაობა და რაღაცა, ანუ რეალურად ეგ იყო ის, რომ რაღაცა ცოდნა მქონდა თავისთავად მზიურიდან და ანუ მივედი, უთხრა რომ მეთქე ის რაღაცა ნაწილი ვიცი და ეხლა აი ამ ფაკულტეტზე ვარ და კიდე უფრო მეც ვისწავლი. და რეალურად ეხლა ჯავაზე მქონდა დაწყებული რაღაცების სწავლა, მაგრამ უნივერსიტეტი რასაც გაძლევს, ანუ შეიძლება ზოგსაგანში ღრმა ცოდნა ჩაითვალოს, მაგრამ ჩემი აზრით ეხა ენების მხრივ მაგ ღრმა ცოდნაზე ვერ დახვალ, მითუმეტეს ესე მოკლე პერიოდში. და სამსახურში უფრო ვითარდები, ჩემი აზრით რა თქმა უნდა, მაგრამ მნიშვნელოვანი ის არის, რომ უნივერსიტეტი გაძლევს აი ბეიზიკების ცოდნას რა, ანუ რომ მიხვალ სიტყვაზე და რომ გინდა სამსახურის შოუნა და უკვე დასაქმება, რომ რეალურად რაღაცა პროექტში ჩაერთო, იცი ელემენტარული რითი დაიწყო და ამ პროექტის წერის დროს თუ რაც იქნება გაკეთების დროს და მითუმეტეს სენიორები ყავს უფროსებად და თუ პროექტის მენეჯერები მის გეყოლებათ, ანუ ნელ-ნელა ცოდნას და გამოცდილებას აგროვებთ მაგით.
და რაღაც არავის ეგონოს, რომ რაღაც უნივერსიტეტში ყველაფერს ძალიან მაგრა ვისწავლე და იქ მთავრდება ჩემი ცოდნა, მით უმეტეს პროგრამირებაში. ანუ პროგრამირებაში ვერასოდეს ვერ დამთავრდება ცოდნა. ერთი ეგიცოდეთ რა, ყველა ვარიანტში ნებისმიერ ენაზე. ყოველთვის, ყოველ დღე რაღაცა ახდება. მაგალითად, ვებზე ხა შემოვიდა ფლატერი, რომელიც ჩავა, აი ძალიან ბევრი რაღაცის გაერთიანება და ყოველ დღე იცვლება ეს ფლატერი და ჩემთან ერთად ვინც არის პროექტზე, მაგალითად, ის უკვე ფლატერზე წერს ვებს, ანუ იმას. და ანუ ძალიან სხვადასხვა რაღაცებია რა და ამიტომ არ გეკონოთ, რომ რაღაცა ის ვისწავლე, ამით იმორჩა ყველაფერი და ამით რაღაც წერტილი დაესვა და მოდი ახლა სხვა რაღაცას ვისწავლე. ანუ რეალურად რომელიც პრო დაგაინტერესებთ, იმაც რომ გაყვეთ ბოლომდე და სამსახურიც მაგამ ხრივ წარმართოთ, ძალიან კარგი იქნება ყველასთვის. ისა ერთ ჩავერთები, ბავშვებო, თქვენ არ მოგერიდოთ, შიგდა ჯობია შიგდაში თუ გაქვთ შეკითხვები, დაუსვათ და თან გიპასუხებენ. ბოლოსთვის მანდამაინც არ არის აუცილებელი რომ მოვიტოვოთ. ასე რომ თავისუფლად როცა იმას დაგებადება შეკითხვა დასვით. მე ერთ შენიშნას გავაკეთებ, ლეკოიშვილზე იყო ლაპარაკი. გიორგი მზიურელი არ არის. იმ უბრალო მიზეზის გამო რომ გიორგიმ დაამთავრა ქუთაისის მათემატიკური სკოლა, თორე თბილისში რო ესწავლა, ნამდვილად იქნებოდა მზიურში და ჩვენც ვიამაყებდით ასეთი კარგი მოსწავლით, იმიტომ რომ ახლაც სამაყო კაცი იყო, ოლიმპიადების გამარჯვებული იყო და ერთ-ერთი პირველი არის გიორგი, რომელიც ის თესეულ დაამთავრა მაშინ გიორგიმ და ერთ-ერთი პირველია მათ შორის, ვინც პირველად გააღწია საქართველოდან და ჯერ კარგა ხანია. შენ კიდე დაგეთქვა თავი დააღწია საქართველოს. საზღვრებს გარეთ რო გავიდა მოკლედ. ეხლა კი ბევრი არიან, ყოველ წელს ალბათ რა ვიცი მე 15-20 კაცი მაინც მიდის საზღვარ გარეთ, მაგრამ მაშინ ესე გიორგის მამა იყო ჩვენი კურსელი. ო, ერთეულები იყვნენ მაშინ მოკლედ. არცასავლი და მზიურში რაღაც ვიდეოები მახსოვს, სადაც იქ იყვნენ მზიურში მეცადინეობდნენ სავით და მაგედან მახსოვს. არა, ერთი ფოტო გვიდევს, სადაც გიორგი და მასთან ერთად კიდე ორი ყმაწვილი, იმ ორი ყმაწვილიდან არის ჩვენი მოსწავლეები, არიან იმაში, რა ქვია, ოლიმპიადაზე არიან, საერთაშორისო ოლიმპიადაზე. და იქა ორი ფოტო არის და შეიძლება იქიდან გახსოვს. ჯეოლიმპის ერთ-ერთი დამფუძნებელია მგონი და მაგ ჯეოლიმპის ერთ-ერთი დამფუძნებელია ნამდვილად და ჯეოლიმპმა დიდი საქმე შეასრულა მოკლედ მაგ ამბავში. ძალიან კარგი რამე იყო. ძალიან კარგ თემაზე იყო აქ ლაპარაკი ბაკურმაც, ლევანმაც, დანარჩენებმაც ისაუბრეს წრეზე და გარემოცვაზე. იმ გარემოზე, სადაც გიხდებათ სწავლა თუ შემდეგში მუშაობა და მართლაც უნივერსიტეტი იქნება თუ სკოლა, სწორედ ძალიან ფასეულია მაგით, რა ხალხში გიწევს ცხოვრება. მაგხრივ, რა თქმა უნდა, მათემატიკური სკოლები, სანამ სკოლაში ხარ, თუ თქვენ შეიძლება ეხლა იმდენად ვერაფასებთ და მეორე უფრო და უფრო მიხვდებით მაგის ფასს, რამდენად კარგია. რა თქმა უნდა, მზიურიც მაგხრივ ძალიან კარგი რაღაცა არის. როცა გიწევს ერთი და იგივე ინტერესების მქონე ადამიანებთან ურთიერთობა. ასე დროს ურთიერთობა გაცილებით უფრო ადვილიც არის, ახალისოც არის და ძალიან ბევრი სარგებლობის მომტანია. ეხლა ბაკურს აღარ ვლაპარაკია, იქ თედი რეფერირების სისტემა არის, როცა ვიღაცას, რომელიც უკვე მუშაობს მაგალითად რომელიმე დიდ კომპანიაში, როგორ შეუძლია ხელი გამოგიწოდოს და ხარი დაგიჭიროს იმისთვის, რომ ფაქტურად რეკომენდაციას გაძლევს და მოკლედ ეს დიდი კომპანიები ნადირობენ, ფაქტურად ეძებენ, ვაკანსიები აქვთ მუდმივად, სულ ეძებენ ახალგაზრდებს. უბრალოდ უნდათ რომ იყვნენ დარწმუნებული, რომ ეს ახალგაზრდა გაამართლებს და მათთან იმედებს გაუმართლებს, რაზეც მასზე ამყარებენ. ასე რომ
მოკლედ მაგხრივაც ძალიან კარგია, ბუნებრივია, როცა თქვენზე 2-3 წლით უფროსებთან გაქვთ ურთიერთობა, ასე რომ ეგ საშუალება გაქვთ, ვინც მათემატიკურ სკოლებში სწავლობთ და მზიურში მით უმეტეს, რა თქმა უნდა, ფაქტიურად ყველა ერთმანეთს იცნობთ და ეგ ძალიან დაგეხმარებათ ბევრ რამაში. ერთა ერთ-ერთი პასუხებს ჩატში შეკითხვა შემოვიდა. ხო, სალამ, დასვა კითხვა, რომ გქონდა თუ არც რამე პრივილეგია არამძიმე ბავშვებთან შედარებითო. იცი როგორ იყო, სიმართლე გითხრა, კი, ბევრი ამბობს, რომ რაღაცა შეიძლება ვერა და რაღაცა არა, მაგრამ რეალურად ძალიან დიდი პრივილეგია იმ მხრივ, რომ კოდს პირველად არ წერ. და აზრზე ხარ, რა უნდა გააკეთო. ყოველ შემთხვევაში ჩემთან ესე იყო, იმიტომ რომ მე რო ჩავაბარე, ჩემ გარშემო უმრავლესობა საერთოდ შეხება არ ქონია. და მართლა ი რაღაცა პირველად რო ეხები რაღაცას ისეთი რაღაც, ან ძალიან დაბნეულები იყვნენ, მოკლედ რო ვთქვა რა, და მე უკვე ვიცოდი საათ როგორ რა გამეკეთებინა, უბრალოდ მე ხომ მე ჯავათი დავიწყე და მზიურში C++-ი მქონა გავლილი 1-6 ხაობა იყო, თორე რეალურად კი მზიურში ყოფნა და მზიურში რაღაცა კურსის გავლა დიდი პლუსი იყო ნამდვილად იმათან შედარებით, ვისაც არ ქონა გავლილი ნებისმიერი კურსი. ოღონდ რო შეცდომაში არ შევიყვანოთ, არ არის ლაპარაკი რაიმე ოფიციალურ პრივილეგიაზე. არა, ოფიციალური არანაირი. მზიური არ გაძლევთ, ზოგი გვეკითხება, რომ აი მისაღებ გამოცდებზე თუ განიჭებს უპირატესობას ან რამე, ესეთი რამე არაფერი არ არის. ესეთი პრივილეგია უკვე არავის არ აქვს. მე და არაფერი არ არსებობს. უბრალოდ პრივილეგია ხარ უპირატეს მდგომარეობაში, იმიტომ რომ უკვე ისეთი ცოდნა და უნარები გაქვთ, რაც სხვებს ჯერჯერობით არ აქვთ. პატარა ისტორია, ანუ ზიურება არა თვითონ, მაგრამ ნაკრების წევრი თუ ხარ, მაშინ ფინანსებენ რამდენიმე წელს, როგორც ვთქვით. მე დაფინანსებს ყოველ შემთხვევაში. კი, ეგ ხო, რა შეეხება დაფინანსებაზე და მაგ შეღავათებზე, მაგაზეც თუ ორ სიტყვას გვეტყვით, მაინც და მაინც იაფი არ ღირს ახლა თავისუფალ უნივერსიტეტში სწავლა. თუმცა მან მე როგორც ვიცი, არ ვიცი კიდე მოქმედებს თუ არა, ჰქონდათ პროგრამა, რომ ისწავლე დღეს და გადაიხადე ხვალ თუ რაღაც ესეთი. იქნება აი მაგაზეც ორი სიტყვა გითხრათ, იმიტომ რომ ეგეც ალბათ მნიშვნელოვანია, თუ ვინმეს მაგაზე ინფორმაცია არ აქვს. მე ვიტყვი, რა ვიცი, რადგან არავინ არ ამბობს. დაფინანსებას და გადასახადს ზოგადად რა შეეხება, ჩვეულებრივად, ანუ ზოგადად ეხლა მაგალითად წლევანდელი წლიდან გადასახადი გაიზარდა, ეგ რო იცოდეთ. კომპიუტერ მეცნიერებებზე გადაიზარდა და გახდა 3200 რაღაცა, მე მგონი თუ 3100 რაღაცა ზუსტად არ მახსოვს, ოღონდ ეს 100%-იანი გრანტით. ეგენიც ყველაფერი წერია საიტზე, ფრიუნის საიტზე, შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ. შეგიძლიათ გააუცილებლად შედით და ნახეთ ეგ ყველაფერი. მარტო მეცნიერებებზე გაიზარდა, იცოდეთ და ინჟინერიაზე ეგ ფასი არ არის, არც სხვა რაღაცომენმეზე გაზარდა, უბრალოდ. ერთი ის იცოდეთ, რომ თუ სიტყვაზე ვინმე ინჟინერიაზე მოხვდებით, სადაც გექნებათ გადასახადი ნაკლები 2000 რაღაცა 100%-იანით, მერე თუ მოინდომებთ გადასვლას მაქსზე სემესტრებს შორის სხვაობა რაც იქნება გადასახადის, ის უნდა გადაიხადოთ. ანუ თუ სიტყვაზე ინჟინერიას ღირს 2500 და მაქსი ღირს 3500, რეალურად იმ 1000 ლარს იხდი გადასვლის მერე. ანუ არანაირად არ გეჭრება საერთოდ. ხო, რაც შეეხება ზოგადად საფასურს, მე მგონი 9000 რაღაცაა ჯამში. მაგრამ რეალურად 9000 არავინ არ ეხდის. შიდა დაფინანსება ცოდნის ფონდის, თუ სწორად მახსოვს სახელი, 2250. მაგას კიდევ აკლდება გრანტი და ზოგისთვის აკლდება კიდე კურსზე პირველი ვინ მოხვდება. ანუ მაგალითად თუ სწორად მახსოვს, რამდენიმეს უფინანსებენ ან 1 წელს, ან 4 წელს, ეგ ზუსტად არ ვიცი. პირველი ვინც ჩაირიცხება კურსზე, ანუ ქულების მიხედვით ვინც იქნება პირველი, იმას უფინანსდება სემესტრი ან წელი, ზუსტად არ ვიცი ეგ.
შეგიძლიათ კითხოთ ადმინისტრაციას და ამაზე კითხოთ. წელი იყო პირველ ადგილზეც წელი იყო, ნაკრებში მოხვედრაზე წელი იყო და სამეულში ოლიმპიადის სამეულში გასულაზე იყო ერთი წელი კიდე დაფინანსა. როცა მე ჩავაბარე მაშინ და მის მერე რომ დავიც. ხო, ეგ არ მგონია რომ შეცვლილი იყო, უბრალოდ მე ზუსტად არ ვიცი და ალბათ ეხლაც ეკრია. ძალიან კარგი. აუ, აქვე თუ შეიძლება ერთ ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას დავამატებს სალომისთვის რა, ამ სალომის კითხვაზე. ყველაზე დიდ პრივილეგიას გაძლევს მზიურელობა იმაში, რომ გაქვს კოდთან შეხება აქამდე უკვე და იცი რა გელოდება. იმიტომ რომ აი ვერ მოახერხე ამაზე საუბარი, თუმცა არა მხოლოდ არ დამთავრებულები არსებობენ ამ კურსის. არამედ არიან ვინც პირველი კურსის მერე გადაწყვიტეს, რომ ეს მათი სფერო არ არის და სხვა მიმართულებით წავიდნენ. ან არიან ვინც ვისაც თქვა უჭირს, მაგრამ ცდილობენ, ხო? ანუ მაინც რაღაც მომენტში რადგან გამოცდილება არ ქონიათ, ის არ დახვდათ, რასაც ელოდებოდნენ. ნუ ხო ხვდებით რასაც გულისხმობ. ხო და შენ როცა კოდთან შეხება გქონია და უკვე გამოცდილება გაქვს იმისი, რას ელოდები უნივერსიტეტში, რომ ჩააბარებ, რომ მოგიწევს აი სკანალოგიური კოდის დაწერა, აი ეგ არის ყველაზე დიდი პრივილეგია. თორემ დაახლოებით ორ თვეში უკვე საკმაოდ დიდი მასალა მოდის და საკმაოდ სხვა ტიპის მასალა მოდის, ამიტომ დიდი ხანი არ გაგყვება ეგ, ესე რა ქვია, ეგ ის, ანუ არ უნდა მოგადუნოს მაგ ფაქტმა. უნდა ტონუსში იჯდე აუცილებლად პირველივე კურსის პირველივე საკმაზე. ეს ხო არ იქნება ესეთ რაღაცები, რაც არ გისწავლოთ და კონკრეტულად კურსის სპეციფიკა შეიძლება მხოლოდ ან მხოლოდ იმით არის, რომ ეგ კურსი კარგად გაიარო და კარგად გაიაზროთ რაღაცებს. ასეთ აუცილებლად იქნება ეს რაღაცები, რაც შეიძლება არ ქონიათ, მაგრამ უპირატესობად რჩებათ, რომ ბევრად უფრო სწრაფად შეგიძლიათ მასეთი რაღაცების ათვისება, იმიტომ რომ დიდი გამოცდილება და დიდი გამოცდილება გიმაგრებთ ზურგს ზიურის სახით. მესამისად ეგ აშკარა უპირატესობა არის, მაგრამ ის აი ანუ ისგანს არ ქონდეთ რომ ყველაფერი იცით. ამიტომ რომ ბევრი ანუ იქნება გამომდინარე რომ სპეციფიკაციები აქვს კონკრეტულ კურსს და რაღაცის სწავლა მაინც მოგიწევთ და უბრალოდ კარგი ბექგრაუნდი გაქვთ იმით გამომდინარე რომ ძალიან ბევრი კოდი გაქვთ დაწერილი, გააზრებული გაქვთ ის ძირითადი პრინციპები და ასე შემდეგ. აი ლევანმა სწორად აღნიშნა, მე ერთ ანალოგს მოვიტან, რომ არ უნდა მოდუნდეო, ესე იგი ჩვენ მაშინ ჩვენი TSU ესეთი TSU არ იყო, ჩვენ და მე და ამირანი რო სწავლობდით საკმაოდ მაშინ რო სოფლიო რეიტინგის ახალ საბჭოთა კავშირი იყო და არ შედიოდა რა თქმა უნდა, თორე საკმაოდ მაღალი კოტირების იქნებოდა. აი იქ რო მოდიოდნენ კომაროველები მაგალითად, ვეკუა სკოლა მაშინ არ არსებობდა, ხო? იყო როგორ იცი, აი პირველი კურსი ფაქტიურად თითქმის გავლილი ჰქონდა და ეს ადუნებდა, აი რაც ლევანმა თქვა, მოადუნებდა და ყოფილა ძალიან ბევრი შემთხვევები, რომ ამის მერე ისე მოდუნდებიან, რომ ვეღარ ქაჩავენ. მე ამ დროს როგორც ლევანი თქვა, უკვე სერიოზული და სხვა დისციპლინები შემოდიოდა რა. აი ეს არ უნდა განმეორდეს. ის კი ბატონო გაძლევს რაღაც უპირატესობას, მაგრამ შენ მაინც უნდა იმუშაოდა. პლუს ამას კიდე ერთი რამ, რომ აი როგორც თქვა ეს ახლა აქ მიხვდა რომ ეს მისი არ იყო. აი მზიურელს ეს არ ელოდება, იმიტომ რომ ის სწავლობს ამ კოდებს და პროგრამირებას. იმან უკვე იცის რომ ეს მისია და მე არ გაიგებს ამას სტუდენტობის დროს. აი ამას დავამატებდი რა. კი და ანუ აბსოლუტურად მართალი ხართ, ანუ მე თვითონაც დამემართა რა ეგეთი რაღაც პირველ რამდენიმე კვირაში. ანუ როგორ არის ის პირველივე როგორც კი პირველი საგნის პირველ ლექციაზე რომ მეხვალთ, როგორც კი პირველ კოდს გაჩვენებენ, თქვენ რომ გქონდეთ გავლილი მზიურის ჯავას კურსი, ანუ იქაც ჯავა არის, ჯავა სენაზე არის პირველი საგანი, პირველივე განსხვავებას წააწყდებით. მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ სტენფორდში გადაწყვიტეს, რომ რაღაცეები თავისი კუსტარული გაეკეთებინათ. და თქვენც ამ კუსტარული რაღაცეებით სწავლობთ, ამიტომ აი ცოტა ესე ჟარგონად რო თქვა, მამა პაპური ჯავა არ დაგხვდებათ იქ. თუმცა ის ინტი რაღაც ჩარი და დაბლი და ასე შემდეგ, მერე რომ აღმოჩნდება რომ ზუსტად იგივეა, შეიძლება ამან გამოიწვიოს მოდუნება და ერთ თვეში საერთოდ სხვა გარემოში აღმოჩნდეთ. და ანუ ეგ არ უნდა დაგემართოთ რა და მაგ
პრივილეგიას გაძლევთ მოკლედ, რომ თუ მაგას აირიდებთ თავიდან, დანარჩენად პრივილეგირებული ხართ. ამდულოდ, რომ იცით სად მიდიხართ. დაგაგეულებთ. კი ბატონო, ძალიან კარგი. მე მაგალითად ბავშვების არ ვიცი, მაგრამ ძალიან მომეწონა თქვენი ნასაურები, იმიტომ რომ საკმაოდ დამაინტერესა მეტი მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ვისოდი ისე ყურდაცვეტილი გისმენდით და ძალიან კარგები ხართ, რომ ეს ყველაფერი გადმოალაგეთ. ხო არ დარჩა კიდე რამე სფერო, რომელსაც არ შეხები ხართ? აუ, ბოდიშ, თუ შეიძლება მე რომ დაგტოვოთ რა სამსახურზე რაღაც. კი ბატონო. ეს კიდევ მოკლედ მადლობა. მადლობა ლევანტა. მადლობა ბირიქით. ნახვამდის და წარმატებები ბავშვებო. უმოგოთ რა. ნახვამდის და მადლობა. სამწუხაროდ ნიკასალიაც გაგვეთიშა მომწერა, რომ რაღაცა შუქი წასვლიათ პრობლემა აქვს. აა, შუქი ის რაცო. ო, ერთი ორ სიტყვაში ისიც. თამარ, ხო არ დაგვჭა რაიმე კიდე ეს რაღაცას დავამატებდი, რასაც არ შევხედოთ რეალურად. იცით რა არის ბავშვობა? მე რო ვაბარებდი მაგალითად, ბევრი მქონა გაგონილი ზოგად საგნებზე. ოღონდ ზოგად საგნები არის, აი მე მაგალითად, ნუ მე რა ყველა თითქმის სწავლობთ ლითხელს, ანუ ლიტერატურას და ხელოვნებას, სწავლობთ ფილოსოფიას, სწავლობთ ფსიქოლოგიას, სწავლობთ ანუ მართლა აი ყველაფერ, ანთროპოლოგიას. და რეალურად ბევრიც ფიქრობს იმას, რომ რა შეგჭირდება ეს, მოდი ამას ყურადღებას არ მივაქცე, მოდი იმ ძირითად საგნებს უფრო მივაქცე ყურადღებას, იმიტომ რომ პირველი ერთი წელი რეალურად ახსენეს უკვე, რომ არის ზოგადი საგნებით გატენილი უხეშად რო თქვა. და არ სწავლობ შენი პროფესიის საგნებს იმდენად, რომ მიხვდე, რომ რაღაცა მაგ პროფესიაში ხარ ჩართული. და ბევრი არ აქცევს ყურადღებას ამ ზოგად საგნებს და კრედიტების მხრივ მინდა გაგავრცელოთ მაგაზე. რომ მიაქციეთ ყურადღება. ხა შეიძლება ყველაფერი A-ზე და თუნდაც B-ზე არ მოგინდეთ დახურვა, იმიტომ რომ რაღაც საგნები ზოგადად შრომას მოითხოვს, მაგრამ კრედიტების დაწერის მხრივ და ქულების დაწერის მხრივ ძალიან დიდი ყურადღება, მაინც დიდი ყურადღება მიაქციეთ ზოგად საგნებს და მიუხედავთ იმისა, რომ ნახევარი შეიძლება ზოგ საერთოდ არ აინტერესებდეს და შეიძლება საერთოდ არც ერთ არ აინტერესებდეს. ანუ რეალურად მართლა ყველა თავისებურად საინტერესოა და ზოგად განათლებას ნამდვილად ზოგად კი არა ძალიან კარგად შეგახედებთ ყველა საგანში და ყველა სფეროში, მე თუ მკითხავთ. და GPA-ის მხრივაც მე ხა ბევრს ენდომება საზღვარგარეთ წასვლა და გაგრძელება სწავლის, ანუ მე უფრო და უფრო რთულდება GPA-ის აწევა და ნორმალურ GPA-ზე დახურვა უნივერსიტეტის, ასე ვთქვათ, დამთავრება. და პირველივე სემესტრში თუ სიტყვაზე რაღაც 5-კრედიტიანი ზოგადი საგნით გაიფუჭებს თქვენ GPA-ს, აი მართლა გეტყვით, რომ მე წამოგეწევათ ეგ რაღაცა და ძალიან ინანებთ. მიუხედავთ იმისა, რომ ზოგი საგნის აღება შეგიძლიათ და მაგაზე დავამატებ კიდე, რომ როცა აბარებთ, გეტყვიან თვითონაც გაქვთ 15 თავისუფალი კრედიტი, ესე ქვია, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ იმისათვის, რომ თუ რაღაცა საგანი სიტყვაზე შეგეტენებათ, ფული არ გადაიხადოთ მის გადაბარებაში. მაგრამ ეგ ნუ იმას გიზავთ, რა ქვია, ფრთებს უნდა შეგასხავთ და ეცადეთ, რომ ყველაფერი დახუროთ, იმიტომ რომ ეს 15 კრედიტი ძალიან თავისუფლად მიქრის ახლა. ბევრი ვინ არ ჩუნებთ, მაგრამ აი ამ ზოგადი საგნების შეტანვით ეს 15 კრედიტი ძალიან მარტივად იცლება, ასე ვთქვათ, და შეგიძლიათ მაგალითად უფრო მნიშვნელოვან საგანში გამოიყენოთ, თუნდაც შეტანვის მხრივ, ან თუნდაც კარგ ქულაზე დახურვის მხრივ. ხო, ეს ორი რაღაცა რა, ეს 15 კრედიტი არ დაივიწყოთ, მაგრამ მოუფრთხილდით და ზოგადი საგნები არ გადადოთ გვერდზე. აი, არავის არ შემთხვევაში, იმიტომ რომ აი რაც უფრო მაღალ კურსზე გადახვალთ, უფრო და უფრო რთულია ქულის აღება და მეორე უფრო და უფრო რთულია საზღვარგარეთ რომელიმე უნივერსიტეტში ჩაბარება, იმიტომ რომ მინიმუმ 3-დან 0-ს ითხოვენ ჩვენ სფეროში და GPA-ც კი არ არის საკმარისი იმისთვის, რომ თქვენ საოცნებო უნივერსიტეტში გააგრძელოთ სწავლა, ასე ვთქვათ. ამიტომ ეგ შესაძლებლობები არ დაიკარგოთ თავიდანვე. ძალიან საჭირო ინფორმაცია იყო. ბაკურ, შოთა, ხო არა გაქვთ რამე რომ დაამატოთ კიდე სათქმელი? წესით გონი არა. ანუ მე რაღაც შემოთავაზება მექნება. ნაუდა კიდე არ იქნებით. ნუ აქ არის მე და ბექაჭერგზე ვართ ჯგუფელები და საკმაო გამოცდილება გვაქვს სიტყვაზე ახლა ამ ბავშვებთან შედარებით. ბექა, აქ თუ ხარ? გიშმენდით, გამარჯობა.
გამარჯობა კიდევ ერთხელ. ბექა, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება შენი გამოცდილებაც, იმიტომ მე და ბექამ დავამთავრეთ TSU 2014 წელს და 2016-ში მაგისტრატურა ისევ TSU-ში. ანუ ზოგან თქვენ საუბრობდით უნივერსიტეტის შესახებ, იგივე community-ის თემაზე და მე და ბექასაც შეგვიძლია რაღაც გაგიზიაროთ ზოგადად უნივერსიტეტის თემაც. ანუ TSU-ს ვახსენეთ, რომ იგივე სწავლა აღარ არის, ვახსენეთ იგივე სიტყვაზე მზიური შან კომაროვის მაგალითი, რომ რა უპირატესობები აქვს სიტყვაზე სხვა ბავშვებთან შედარებით და ნუ ბექამ რა სიტყვი, ანუ შენთვის როგორი იყო ეს ყველაფერი? პრინციპში TSU-ში მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ პროგრამირების მხრივ ბევრს და ასე ვთქვათ, გადასარევ შედეგს არ უნდაველოდოთ. რა შეეხება თვითონ სანაცნობოს იგივე სამსახურეობრივ სფეროში, მე პირადად ძალიან გამომადგა, იმიტომ რომ თუნდაც ზიურში, ასე ვთქვათ, TSU დავმოხდი, იგივე ხა სადაც მუშაობ, ძირითად სამსახური რაც მოხდ, იქიდან იქაც, ასე ვთქვათ, TSU სანაცნობოდან მოხდი. როგორც ერთი კითხვა მინდოდა დამესვა, ანუ დაახლოებით იგივე სიტუაციაში, აი ზოგადად საგნებში გავიარეთ, მე და დიტონა ჩვენი თანამედროვეები ვინც იყვნენ. თუ შეგიძლიათ რამოდენიმე სიტყვით გითხრათ, ანუ ამ არაზოგად საგნებს უშუალოდ პროგრამირების განხრით, რა საგნებს ასწავლიან თავისუფალ უნივერსიტეტში და რა დონეზე სიღრმეებში შედიან თითოეულ მათგანში? ანუ ამაზე სავარაუდოდ ყველაზე კარგი პასუხი ბაკურზე ექნება, იმიტომ უკვე დასრულებული აქვს უნივერსიტეტი და ყველა საგანი გავლები აქვს. მეტნაკლებად სიღრმეებში შედიან, ანუ ჩემი აზრით ლექტორის მას გააჩნია, ანუ ლექტორები, რომლებიც დიდი ხანი ასწავლიან ამათებს საგანს, სიღრმეებში არიან, ანუ არცეთ ლექტორი არ დაგზარდება იმას, რომ კითხვა თუ დაუსვამ, რა თქმა უნდა გიპასუხოს, მაგრამ თვითონ ლექციის ან სემინარის იმას პირობებში ზოგიერთი, აი მაგალითად ახალი საგნები რაც არის Android-ი, iOS-ი, რაღაც ეგეთები, ახალი დამატებული საგნები რაც არის, მაგათ ახალგაზრდა ლექტორები ყავთ და ზოგს მხოლოდ გამოცდილება აქვს სამსახურეობრივ და არა ისეთი რა, მასწავლებლობს გამოცდილება არ აქვს და შესაძლოა თხილობენ უფრო, რომ რაღაც დონეს სინჯავენ მისი, რა ქვია, აუდიტორიის, რომ რაღაც სიღრმეებში არ შედიან, მაგრამ თუ კითხვას დაუსვა, რა თქმა უნდა, პრობლემად გაქცევენ პასუხს. და რა შეიძლება უფრო გამოსდენს, მაგათ უფრო სიღრმეები უყვართ, იმიტომ რომ ერთი და იგივე ლაპარაკი არ უყვართ, რა 10 წელი ვასწავლე ერთი და იგივე რაღაც საგანს, იცი რომ რა აინტერესებს ხალხს და რაზე უფრო მეტად შედიან სიღრმეებში. მაგას გარდა, აი ინგლისზე იკითხე საგნებზე. ახლა ლექტორების კონტინგენტი იმდენად აღარ ვიცი, ვინ რას ასწავლის. არ მიმეთქე ბოლო პერიოდში ყურადღება, მაგრამ ბოლოს ვიცი, რომ AI-ს ასწავლი და ცოდნეტავიძე. და ცოდნეტავიძეს ჩემი აზრით შევა საგბარისად სიღრმეებში. კი, ნამდვილად წეს მე ასწავლე და ცოდნე ხელოვნურ ინტელექტს და არ ვიცი, ძალიან სიღრმეებში შედიოდა და პერიქი ძალიან თხოვდა და ძალიან мотиваციას გვაძლევდა, რომ უფრო მეტი რაც შეგვეკითხა და უფრო სიღრმეებში შესულიყო. და რამდენიმე კურსაც გადავუხვე და საინტერესო თემატიკები გაგვაცნო ინდუსტრიიდანაც. შესაძლოა აბსოლუტურად დავთანხმები ბაკურს. ხო, ჩემ დროს კიდე გამოცდილება აქვს, რომ ჩემ დროს იყო რამდენიმე ლექტორი, რომელიც არ მიყვარდა მაგათ ცივზე შესვლა, ციმაკურძე იყო მაგალითად, მაგალითად კობიაშვილი იყო, ახლა მგონი აღარ არის, არ ვიცი ზუსტად. ანუ არ ვიცი ახლანდელი ვინები არიან, ახლა არ ვიცი, მაგრამ ჩემ დროს იყო რამდენიმე, ანუ ძირითადად საგნებს ვიც ასწავლიდნენ და ძირითადად საგნების გარდა დამატებითებს, ოღონდ არა ახალ ტექნოლოგიებს რაც შეეხება იმათ, ეგენი გამოცდილი ხალხი იყო და ძალიან, ანუ სიღრმეებში შედიოდნენ, ძალიან შედიოდნენ სიღრმეებში რა და არ მოიწყენდი რა. რა ზედაპირული ლექციები არის. აი ლეკვეშვი, ანუ ლეკვეშვი ახალი მისული არის და უკვე სამი საგანია, გონი და ერთს დავესწარი. ახალი საგანი დაამატა არჩევითი დისტრიბუციური სისტემა, რომელიც ადრე არისო და ეგეც საკმაოდ სიღრმეებში იყო და საკმაოდ საინტერესო იყო. არ ვიცი, სხვა ახალ ლექტორებზე დიდი ინფორმაცია არ მაქვს და დამატებით ვერ გეყვი, მაგრამ საშუალო დონე, რაც ჩემ დროს იყო და მოყოლებელი იყო, მე ძალიან მომწონდა სიღრმეების უთხით. კი, ახლა ანუ ახლა მე
მესამე კურსზე ვარ და ახლა как раз ისე უწევს რომ ახალ ლექტორებთან მიწევს ასე მოსინჯვა. და რა ყველა мотиვირებულია, ახლა მაგათი ერთი ახალ საქსელებს ასწავლის ახალი ლექტორი, კობის მაგვიურად მოკლედ და აი мотиვირებულია რა რა თქვა თვითონ დააგდა მაქს დამთავრებული. აი ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი რომ მაქს დამთავრებული და თვითონ ის გზა გაიარა და თქვა რა რასაც თქო გზნობდა რომ აი თქვა ეს კონკრეტული საგანი რაში გამოადგებდა და მე მართლა გამოვადა თუ არ გამოადგა. მაგის გამოსლებას გვიზიარებს. ამიტომაც ახალი ლექტორებიც გონია რომ აი ძალიან კარგები არიან და რაც თავარია შიდა სამზარეულოს კარგად იცნობენ. ამიტომაც ანუ ისიც არის რომ როცა შიდა სამზარეულოს იცნო ვიცი რა საგნები აქვს გავლილი უფრო მარტივად ავლებ რეფერენსებს და თქვათ ავლებ რა პარალელებს სხვა საგნებთან და უფრო საინტერესოდ მიდის ეს პროცესი, იმიტომ რომ იცის როცა ვიღაცა ამ საგანს გადის, მანამდე რა გზა გაიარა, იმიტომ რომ თუნდაც აქვს გზა გავლილი და საინტერესო ახლა თქვათ ეწყობა კიდე აპირებენ დამატებით რომ კურს დამთავრებები მოიყვანონ, ვიცი უკვე ინდუსტრიაში დიდი ხანია მუშაობენ და საკუთარი გამოცდილება გაუზიარონ. შესაბამისად მგონია რომ კარგი ახალი ლექტორები კარგები მოდიან და თან ინიციატივები ჩდება ახალ-ახალი საგნების, რაც მოდის მოტივაცია მოდის იქიდან რა მოთხოვნა ინდუსტრიაში. თქვათ ახლა კიდე cloud computing-ის დამატებას აპირებენ, რომელიც ახლა ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადია და ისეთია. აა ძალიან ისეთი ცხელ თემაა ინდუსტრიაში შესაბამისად მაგის საგნად დამატება უკვე წისვარ თქვათ იგივე რაც ბაკურმა ახსენა დისტრიბუციული ეგეც თვითონ ლექტორის ინიციატივით შეიქმნა და მგონია რომ ეგ კიდე უფრო კარგ შეკრულ წრეს გვაძლევს რომელთაც სტუდენტები საკმაოდ არხეინად რაც თქვათ ბევრ სიამონებას და საინტერესო გამოცდილებას ვიღებთ კარგი მადლობა. მე მგონი ხო არ არის დრო რომ ესა დაუთმოთ შეკითხვებს თუ აქვთ ბავშვებს თუ არა და რა მაშინ კიდე ვისაუბროთ. ისე არ გამოვიდეს რომ გადავიღალონ და მე შეკითხვები არ დასვან. უფრო საინტერესოა რა მათი შეკითხვები მე მგონი. მაგრამ მე მგონი ისე გამომწურავად ისაუბრეთ თქვენ რომ შეკითხვებიც აღარ დარჩათ. კარგი, მე მგონი წავიდეთ დამთავრებისკენ. ნელ-ნელა ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. მე მგონი რომ ძალიან სასარგებლო იყო. ბავშვებმა ბევრი რამე ახალი გაიგეს. და რაც თავარია გაგიცნეს თქვენ. და თქვენი სახით იმედი მაქვს რომ ეყოლებათ უფროსი მეგობრები, რომლებიც ამ გზის გაკვალვაში დაეხმარებიან. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ბავშვებმა უნდა იცოდნენ ალბათ რომ მათგან ჩვენი კურსდამთავრებულები ისევ ასწავლიან, არ ვიცი, ხა იცით თუ არა, აი ბაკური, შოთა ჩვენთან ასწავლის მომავალ თაობას. ანუ აი ესეთი ძალიან ასე ტრიალი ერთი იმაში ვიხარშებით მოკლედ. ამთავრებენ უნივერსიტეტში აბარებენ, მე უკან ზიურში და ამისთვის მე ძალიან დიდი მადლობა მინდა სულ ყველას გითხრათ. მიუხედავად იმისა, ზოგი ასწავლით თუ არ ასწავლით, აი დღევანდელ შეხვედრას რაც ეხება ძალიან კმაყოფილი დავრჩი მე პირადად და ალბათ ბავშვებიც რა ვიცი იტყვიან თავის აზრს და ან მოიწერენ ან რაღაცა. მადლობა თქვენ ამისთვის რომ თქვენ არსებობთ და თქვენ ესე თანამშრომლობთ ზიურთან და რა ვიცი ჩვენ კიდე რაშიც გამოგადგებით ზათვართ რომ გემსახუროთ. კარგები ხართ ძალიან. ვამაყობთ რომ აი ესეთი სტუდენტები ხართ და ზიურთან კონტაქტობთ. კარგი, დაიწყოთ ბავშვებო და მადლობა კიდე ერთხელ მაშინ. მადლობა და ნახვამდის. მადლობა წარმატებები. მადლობა. კარგად ნახვამდის. კარგად. კარგი. დავთავრდით მაშინ ჩვენს. ნახვამდის.